ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. საქართველოს მეფე გიორგი მეხუთე ბრწყინვალე. ნაწილი მერვე. მას შემდეგ, რაც გიორგიმ აღმოსავლეთ საქართველოში სამეფო ხელისუფლება განამტკიცა, ოსთათარეშები აღკვეთა და ქვეყნის საშინაო თუ საგარეო მდგომარეობა ნაწილობრივ მოაწესრიგა, დრო იყო საქართველოს დაკარგული ერთიანობა აღდგენილი. მით უფრო რომ ილხანთა საყაელოში დაწყებული შიდა დაპირისპირება ამისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნიდა. პირველი ნაბიჯი დასავლეთ საქართველოსკენ გადაიდგა. მონღოლთა ბატონობის შედეგად საქართველო თითქმის საუკუნის განმავლობაში ერთიან სახელმწიფოდ აღარ არსებობდა და სამ პოლიტიკურ ერთეულად იყო დაყოფილი. როგორც ვიცით, აღმოსავლეთ საქართველოს ლაშა გიორგის შთამომავლები მართავდნენ. დასავლეთს კი რუსუდან მეფის მემკვიდრეები. სწორედ ამ პერიოდში ჩამოყალიბდა დასავლეთ საქართველოს დამოუკიდებელი სამეფო, რომელსაც მოგვიანებით ლიხტ იმერეთის სამეფოც ეწოდა. პირველი მეფე დავით ნარინი გახდა. მისი სამფლობელო მონღოლთა უშუალო გავლენისგან შედარებით თავისუფალ მდგომარეობაში იმყოფებოდა. მეფე ცდილობდა ქვეყანა ილხანთა გავლენისგან დაეცვა და დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა ეწარმოებინა. დავით ნარინის გარდაცვალების შემდეგ დასავლეთ საქართველოში ტახტისთვის ბრძოლა მის მემკვიდრეებს შორის დაიწყო. სამეფო ხელისუფლება თანდათან სუსტდებოდა, ხოლო დიდებულები სულ უფრო დამოუკიდებლად მოქმედებდნენ. კონსტანტინე პირველს მისივე ძმა მიქელი აუჯანყდა. ძმებს შორის დაპირისპირება ხანმოკლე შერიგებებით წყდებოდა, თუმცა მალევე კვლავ განახლდებოდა. ამ ხანგრძლივმა შიდა ბრძოლამ დასავლეთ საქართველოს მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. შექმნილი არეულობით გავლენიანმა ფეოდალურმა საგვარეულოებმა ისარგებლეს. დადიანებმა, გურიელებმა, შერვაშიძეებმა და სხვა ძლიერმა დიდებულებმა საკუთარი ძალაუფლება მნიშვნელოვნად გააფართოეს. ოდიში, გურია, აფხაზეთი და სვანეთი ცენტრალურ ხელისუფლებას თითქმის აღარ ემორჩილებოდა. 1327 წელს კონსტანტინე გარდაიცვალა და ტახტი მიქელმა დაიკავა, თუმცა 2 წელიწადში ისიც გარდაიცვალა. მას მემკვიდრედ მცირეწლოვანი ვაჟი, ბაგრატი დარჩა. სწორედ ამ დროს გიორგი მეფემ დაინახა, რომ დასავლეთ საქართველოს დასაბრუნებლად ყველაზე ხელსაყრელი მომენტი დადგა. იგი დიდი ხნის განმავლობაში ფრთხილად აკვირდებოდა ლიხტ იმერეთში მიმდინარე მოვლენებს და ნაადრევ ჩარევას ერიდებოდა. გიორგიმ ფარული დიპლომატიური ქსელი გააბა ლიხის ქეცმიღმა. 1330 წელს მოკავშირეების შემომტკიცების შემდეგ გიორგი მეფემ სამეფო ლაშქარის შეკრიბა. ლიხის ქედი გადალახა და მთელი ძალით ქუთაისისკენ დაიძრა. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, გიორგის გამოჩენას იმერეთში ბევრი სიხარულით შეხვდა. დასავლეთ საქართველოს მნიშვნელოვანი ნაწილი წინააღმდეგობის გარეშე დაემორჩილა მეფეს. მცირეწლოვანი ბაგრატი თავის მომხრეებთან ერთად ქუთაისის ციხეში გამაგრდა. თუმცა, როდესაც გიორგი მეფის ლაშქარი ქალაქს მიუახლოვდა, წინააღმდეგობის გაგრძელებას აზრი აღარ ჰქონდა. ბაგრატმა ხელშეუხებლობის პირობით გიორგი მეფეს მორჩილება გამოუცხადა და ქუთაისი გადასცა. ქუთაისის დაკავებიდან მალევე გიორგის დასავლეთ საქართველოს ყველაზე გავლენიანი მთავრები ეახლდნენ. გურიის, ოდიშის, აფხაზეთისა და სვანეთის მთავრებმა მეფეს ერთგულება შეჰფიცეს და მისი ხელისუფლება აღიარეს. რაც შეეხება ბაგრატს, გიორგიმ იგი შეიწყალა და შორაპნის ერისთაობა უბოძა. დასავლეთ საქართველოს შემოერთების შემდეგ გიორგი მეფე თავისი ამალით სამეგრელოში, აფხაზეთსა და გურიაში გაემგზავრა, სადაც ადგილობრივი საქმეები მოაწესრიგა და სამეფო ხელისუფლება განამტკიცა. ასე დასრულდა თითქმის საუკუნოვანი ორმეფობა. ერთიანი ქართული სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ მხოლოდ სამცხის საათაბა გორჩებოდა. ეს მხარე საქართველოსთვის მხოლოდ ვრცელი ტერიტორია არ ყოფილა. სამცხე ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთის უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ და სამხედრო საყრდენს წარმოადგენდა. მისი საზღვრები ტაშისკარიდან სპერამდე და შავი ზღვის სანაპირომდე ვრცელდებოდა.
სწორედ აქ გადიოდა მნიშვნელოვანი სავაჭრო და სამხედრო გზები, რომლებიც საქართველოს სამხრეთ საზღვრებს იცავდა. როგორც ვიცით, სამცხე-13 საუკუნის 60-იანი წლებიდან ფაქტობრივად საქართველოს გამოეყო და მონღოლთა გავლენის ქვეშ ცალკე პოლიტიკურ ერთეულად ჩამოყალიბდა. ჯაყელები ფორმალურად ქართველ მეფეებს კვლავ აღიარებდნენ, თუმცა რეალურად მონღოლთა ყაენებს ემორჩილებოდნენ და საკუთარ სამფლობელოს დამოუკიდებლად მართავდნენ. ამიტომ სამცხის დაბრუნება გიორგი მეფისთვის განსაკუთრებით ფრთხილ და გააზრებულ მოქმედებას მოითხოვდა. ერთი მხრივ ეს მხარე ძლიერი სამხედრო ძალისა და გავლენიანი საგვარეულოს ხელში იყო. მეორე მხრივ კი ჯაყელებთან გიორგის ახლო ნათესაური კავშირი ჰქონდა. მეფის დედა, ნათელა, სამცხის მმართველ ბექა ჯაყელის ასული იყო. სწორედ ბექას კარზე აღიზარდა გიორგი. აქ მან არა მხოლოდ განათლება მიიღო, არამედ მესყდიდებულებთან და მოლაშქრეებთან მჭიდრო კავშირებიც დაამყარა. მესხთა ლაშქარი გიორგის მონღოლთა შორეულ ლაშქრობებში წახდა და მათი ნაწილი ამ დროსაც მეფის ერთგულ ამალაში ირიცხებოდა. ბექას გარდაცვალების შემდეგ სამცხის მმართველი მისი ძე, სარგის მეორე გახდა. გიორგი მეფე ბიძასთან კეთილ ურთიერთობას ინარჩუნებდა. ვახუშტის ცნობით გიორგიმ სარგის ათაბაგობა და ამირს პასალარობაც დაუმტკიცა. ამავე პერიოდში გიორგის ძალისხმევით სამცხეზე მონღოლთა უშუალო გავლენაც თანდათან შესუსტდა. 1334 წელს სარგის მეორე ჯაყელი გარდაიცვალა. სწორედ ამ დროს ჩავიდა გიორგი მეფე სამცხეში და სარგისის ვაჟი, ყვარყვარე, თავად დაამტკიცა ათაბაგად. ერთი შეხედვით ეს მხოლოდ ახალი მთავრის დამტკიცება იყო, თუმცა სინამდვილეში ამ ფაქტს ბევრად უფრო დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. გიორგი მეფემ სამცხეზე სამეფო ხელისუფლების უზენაესობა აღადგინა და ფაქტობრივად დაასრულა საქართველოს გაერთიანების პროცესი. სამცხე საათაბაგო, რომელიც თითქმის 70 წლის განმავლობაში განცალკევებულ პოლიტიკურ ერთეულად არსებობდა, კვლავ ერთიანი საქართველოს ნაწილი გახდა. ასე დასრულდა საქართველოს პოლიტიკური გაერთიანების ხანგრძლივი პროცესი. ქვეყანა, რომელიც მონღოლთა ეპოქაში ნაწილებად იყო დაშლილი, გიორგი ბრწყინვალის დროს კვლავ ერთიან სახელმწიფოდ იქცა. და ამ მიზანს მეფემ დიდი სისხლის ღვრისა და მძიმე ომების გარეშე მიაღწია. მერვე ნაწილის დასასრული. ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი, დოკუმენტური ფილმების სტუდია. გადაცემაზე მუშაობდნენ დამდგმელი რეჟისორი, პროდიუსერი, იდეის ავტორი მალხაზ გულაშვილი, სცენარის ავტორი, მონტაჟის რეჟისორი, ხმის რეჟისორი მირზა ცხოიძე. გახმოვანება ლაშა მურჯიგნელი.